თანამედროვე სამედიცინო საზოგადოება თვლის, რომ ეს არის თემა, რომელსაც სათანადოდ არ ეთმობა ყურადღება. თანამედროვე სამედიცინო საზოგადოება თვლის, რომ მამაკაცის ჯანმრთელობის ცნობადობა არის ნებისმიერი საზოგადოებისათვის მნიშვნელოვანი საკითხი, ამიტომ მთლიანად ივნისის თვე არის მონიშნული კალენდარში, როგორც მამაკაცის ჯანმრთელობის ცნობადობის თვე. კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის კონკრეტული სათქმელი, რომელიც ჩნდება ხოლმე და მე ამასაც გაგახსენებთ. სწორედ მამაკაცის ჯანმრთელობის კვირეული აღინიშნება ყოველწლიურად მთელს მსოფლიოში და მიმდინარე 2026 წელს ეს თარიღები კალენდარში მონიშნულია 15-დან 21 ივნისის ჩათვლით. ჩვენ როგორც ყოველთვის ვასწრებთ ხოლმე მოვლენებს წინასწარ გიყვებით იმ სიახლეთა შესახებ, რომელიც გასათვალისწინებელია და ამ ხრივ ნამდვილად გვაქვს საბაბი, იმიტომ რომ დიახ, ეს თარიღები ისეა განაწილებული, რომ ლოგიკურად მთელი თვე ცნობადობასთან დაკავშირებით, შემდეგ კვირეული ცნობადობასთან დაკავშირებით უკავშირდება იმ თარიღს, რომელსაც ლოგიკურად ვუახლოვდებით ხოლმე. ეს გახლავთ 21 ივნისი მამების დღე, რომელსაც ძალიან ბევრ ქვეყანაში აღნიშნავენ, თუმცა ჩვენ ტრადიციულად ამ კვირეულს აღნიშნავთ ჩვენს გადაცემაში და კიდევ ერთხელ საუბრობთ ხოლმე კაცის ჯანმრთელობის ნაკლებად ცნობილ წახნაგებს. დღეს ჩვენ გვაქვს საშუალება გაგიზიაროთ ინფორმაცია, რომელიც ამ თემასთან დაკავშირებულ სამეცნიერო კონგრესს უკავშირდება და დიახ, სწორედ მამაკაცის ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ საერთაშორისო კონგრესს უმასპინძლა 6 და 7 ივნისს თბილისმა და სწორედ ამის შესახებ გიამბობთ შორენ ალაბაძე თავის სიუჟეტში. მამაკაცის ჯანმრთელობის კონგრესზე ვიმყოფებით. ზრუნავენ მამაკაცები თავის ჯანმრთელობას და ძალიან საინტერესო კითხვა. უნდა გითხრათ, რომ მამაკაცები ბევრად უფრო ცუდად ზრუნავენ თავის ჯანმრთელობაზე, ვიდრე ქალები. ეს არ არის ქართული ფენომენი, ეს არის მსოფლიოში ყველგან და ამას სტატისტიკაც ადასტურებს, რომ მიმართვიანობის თვალსაზრისით ქალი ყოველთვის უმნიშვნელო ჩივილისაც კი მიმართავს ექიმს და კაცი ან მიმართავს, ან საერთოდ ივიწყებს და მე უკვე გართულებულ მდგომარეობის დროს მიმართავს სამედიცინო დახმარებას. აქ არ არის ლაპარაკი მარტო უროლოგიურ პრობლემებზე, აქ არის ზოგადად პრობლემებზე, რომელიც მამაკაცს შეიძლება აწუხებდეს. ჩვენ ვცდილობთ, რომ ესეთი კონგრესები ყოველთვის იყოს მულტიპროფილურია. მულტიპროფილური ნიშნავს, რომ სხვადასხვა სპეციალობის ექიმები მონაწილეობენ მსგავსი კონგრესების მუშაობაში. ანუ აი ჩვენ კონგრესში მაგალითად არის ჩართული ნევროლოგი, ანესთეზიოლოგი, ონკოლოგები, ფსიქოლოგიც კი, რასაკვირველია უროლოგებიც, ენდოსკოპისტები, ანდროლოგები, გასტროენტეროლოგები. ანუ ჩვენ ვცდილობთ რაღაცა პრობლემა წარმოვაჩინოთ სხვადასხვა კუთხით და ვაჩვენოთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს აი ასე დროს გუნდური მკურნალობა, გუნდური დიაგნოსტიკა და გუნდური დახმარება პრობლემის მოსაგვარებლად. პროსტატის კიბოს სკრინინგის მთავარი დანიშნულებაა ვეცადოთ და აღმოვაჩინოთ პროსტატის კიბო ჯერ კიდევ მაშინ, როცა მისი განკურნება შესაძლებელია. პრობლემა ისაა, რომ პროსტატის კიბოს არ აქვს სიმპტომები, ასე რომ ერთადერთი გზა მისი ადრეული აღმოჩენისთვის 50-დან 60 წლამდე ასაკის მამაკაცების სკრინინგია. თანამედროვე პირობებში ეს მარტივად სისხლის ანალიზით ხდება. თუ მაჩვენებელი ნორმაშია, მისი გადამოწმება 5 წლის შემდეგაა რეკომენდებული. ხოლო თუ მაჩვენებელი მაღალია, საჭიროა დამატებითი კვლევები. დადასტურებულია, რომ მამაკაცების 65%-ის მაჩვენებელი ნორმაშია. პროსტატის კიბო ძირითადად ნელა ვითარდება. გავრცელებულია აზრი, რომ პროსტატის კიბო არ არის საშიში და ამით ადამიანი არ შეიძლება გარდაიცვალოს. ეს არასწორია. პროსტატის კიბო თავს იჩენს ახალგაზრდობისას, დაახლოებით 45-55 წლის ასაკში. და რადგან ის ნელა პროგრესირდება, შესაძლებელია სიკვდილის მიზეზი სულ სხვა რამ აღმოჩნდეს. მიუხედავად იმისა, რომ პროცენტული მაჩვენებელი დაბალია, არსებობს პროსტატის
კიბოს მეტად აგრესიული ფორმებიც, როცა მეტასტაზები მალე ვითარდება და ეს გარდაცვალებას დროის მოკლე მონაკვეთში იწვევს. მაღალი რისკის ჯგუფში აფრო-ამერიკული წარმოშობის მამაკაცები არიან. საქართველოში პროსტატის კიბოს მხრიდან ერთ მამაკაცს აქვს. ასევე მაღალი რისკის ჯგუფში არიან მამაკაცები, ვისაც საოჯახო ისტორიაში ძუძუს კიბო აქვს. საჭიროა ცნობიერების ამაღლება, რომ მამაკაცებს ჰქონდეთ ინფორმაცია. პროსტატის კიბო მამაკაცებში კიბოს გამომწვევ მიზეზთა შორის ევროპაში მეორეა. მე ადამიანის უფლებებს მოქალაქეების გასაძლიერებლად ვიყენებ. ადამიანის უფლებები, როგორიცაა მზრუნველობაზე წვდომა, ღირსება, კონფიდენციალობა, აძლიერებს არამხოლოდ სექსუალურ ჯანმრთელობას, არამედ ზოგად ჯანმრთელობასაც. და ჩვენ ვიცით, რომ არსებობს კავშირი სექსუალურ ჯანმრთელობასა და ზოგად ჯანმრთელობას შორის. თუ გააუმჯობესებთ ზოგად ჯანმრთელობას, თქვენი სექსუალური ჯანმრთელობაც გაუმჯობესდება და პირიქით. ქალისა და მამაკაცის დისფუნქცია არამხოლოდ თავად ამ ადამიანზე, არამედ მათ პარტნიორზე, ოჯახსა და შვილებზე ახდენს გავლენას. ეს მრავალი კვლევითაა დადასტურებული. გარდა ამისა, სექსუალური დისფუნქცია გავლენას ახდენს ასევე პროფესიულ წინსვლასა და სოციალურ გარემოზე. ამიტომაა სქესობრივი ჯანმრთელობა ასეთი მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ, მსოფლიოში სექსუალური ძალადობის მაჩვენებელი მაღალია. ჩვენ ვცდილობთ გავაძლიეროთ ქალებიც და კაცებიც ნებისმიერ ასაკში. ადამიანის უფლებების დაცვის საშუალებით კი ჩვენ შეგვიძლია ამის მიღწევა. ეს კონგრესი ერთ-ერთია იმ მცირერიცხოვან კონგრესებს შორის, რომელიც მამაკაცის ჯანმრთელობას ეძღვნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩემთვის დიდი პატივია, რომ მისი მონაწილე ვარ. თუ პროსტატის კეთილთვისებიან სიმსივნეს თავის დროზე მივაქცევთ ყურადღებას, თავიდან ავიცილებთ ამ პათოლოგიის შედეგებს. სწორი მკურნალობა ერთადერთი გზაა პროსტატის კეთილთვისებიანი სიმსივნის არასასურველი შედეგების თავიდან ასაცილებლად. ანთებისა და კეთილთვისებიანი სიმსივნის მართვის მიმართულებით თანამედროვე მსოფლიოში არაერთი საშუალებაა ხელმისაწვდომი და მიხარია, რომ ეს მათ შორის საქართველოშიც ხდება. რა თქმა უნდა, ნებისმიერი პროფესიული თავყრილობა ძალიან სასიამოვნოა, როდესაც საქართველოში ტარდება და ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი თემა, რომელიც ჯანმრთელობის ცნობადობისათვის არის განკუთვნილი. მით უფრო რომ საზოგადოებისათვის ხშირად არ არის კარგად ნაცნობი თემები, მაგალითად, რატომ არის ასე მნიშვნელოვანი კაცის ჯანმრთელობაზე სხვადასხვა დარგის სპეციალისტის მოსაზრების გაზიარება. მე მინდა სიამოვნებით გაგიზიაროთ ინფორმაცია და სიამაყით თქვა, რომ მქონდა პატივი მიმეღო მონაწილეობა სხვა კოლეგებთან ერთად ამ ფორუმში და კიდევ ერთხელ გვეთქვა, რომ მამაკაცის ჯანმრთელობა უკიდურესად მნიშვნელოვანია ნებისმიერ ასაკში და ეს არის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ერთ-ერთი ამოცანა.